მოგესალმებით. დღეს გაგიზიარებთ ვიდეოს, როგორ მოვუაროთ ყავის აპარატს სწორად, რათა ყოველი მომდევნო ჭიქა იყოს ისეთივე გემრიელი, როგორც პირველი. ნადების საწინააღმდეგო წმენდა. საქართველოში წყალი საკმაოდ ხისტია, რაც აპარატში ნადების დაგროვებას იწვევს. შედეგად იზღუდება წყლის ოპტიმალური ცირკულაცია და ყავა კარგავს თავის არომატს. ნადებისგან დროული წმენდა ამ პრობლემას მარტივად აგვარებს. დამატებითი პრაქტიკული რჩევები ჩვენი გუნდისგან. გამოიყენეთ ბოთლის ან ნადგამი წყალი. ეს ნადების წარმოქმნის შეჩერების ყველაზე ეფექტური გზაა. ორ კვირაში ერთხელ ამოიღეთ სახარში ბლოკი. გარეცხეთ გამდინარე წყალში და კარგად გააშრეთ. ეს მარტივი მოქმედება თქვენი აპარატის ხანგრძლივი მუშაობის გარანტიაა. ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ მილეს სამი სახეობის ყავა, რომელიც იდეალურად მოერგება ნებისმიერ გემოს. სწორი და სისტემური მოვლა ნიშნავს ტექნიკის სტაბილურობას, ყავის ნამდვილ გემოს და მილესთან ერთად გატარებულ სასიამოვნო დროს. თუ თქვენ გაქვთ დამატებითი კითხვები ან საჭიროებთ კონსულტაციას, დაგვიკავშირდით. ჩვენ მუდამ თქვენს გვერდით ვართ.